მოგესალმებით, დღეს შემოგთავაზებთ მწვანე აჯიკის რეცეპტს, რომელიც მხოლოდ ქინძით გავაკეთე. გავარჩიოთ ქინძი, კარგად გავრეცხოთ გამდინარე წყალში. რამდენჯერმე კარგად გავრეცხოთ და აი ასე დავდგათ რამოდენიმე საათი, რომ ზედმეტი წყალი ჩამოვიდეს. გავარჩიოთ ნიორი, მე ყველაფერი გემოვნებით გავაკეთე. შემდეგ გავატაროთ ნიორი, წვანილი. წიწაკა მქონდა აი ასე ძალიან მწარეა ეს წიწაკა, ისე მწვანე წიწაკაც შეგიძლიათ უქნათ. შემდეგ აი ესე ფრთხილად გავწურე, ოდნავ გავაცალე ზედმეტი წყალი, მარილი გემოვნებით, უცხო სმელი, ესეც გემოვნებით და ცოტა ძმარი. შეგიძლიათ მხოლოდ ნიორი უქნათ და წიწაკა მეტი არაფერი. შემდეგ აი ესე პატარა ბანკებში გადავანაწილებ და შეგიძლიათ შეინახოთ მაცივარში. გემრიელად მირთვი.